გამარჯობა. მე ვარ სალომე. ცოტა ნერვიულობ, ავით ესეთი ვიდეო არასდროს ჩემწერია, ჩემი პირველი ვიდეოა, ესე რომ ვთქვათ, ესე მომართვითი არა, უბრალოდ თითქოს ჩემს მეორე მეს ველაპარაკები. როგორც აღნიშნე, მე ვარ სალომე. ოღონდ მხოლოდ სახელით და გვარით ალბათ, იმიტომ რომ ადრინდელი სალომისგან თითქმის კი არა, საერთოდ არაფერი აღარ არის დარჩენილი. ძალიან მიჭირს ამ თემაზე საუბარი. ამდენი ხანი, ამდენი წელი ვცდილობდი თავი შემეკავებინა. არ ჩამეწერა ვიდეო, ან პასუხი არ გამეცა. ისეთი კომენტარებისთვის, როგორც ჩემი აზრით არის პასუხისმგებლო, შეუგნებელი ადამიანის ნათქვამი, ადამიანების. მე დავკარგე მეუღლე 5 წლის წინ, უკვე მე-5 წელია ვარ ქვრივი, ესე ვთქვათ, რაც არ ძალიან მაღიზიანებს ეს სიტყვა, ზოგადად არ მიყვარს ეს სიტყვა. 4 წელი ძალიან გამიჭირდა, იმიტომ რომ მე მასე ვიყავი ძალიან დამოკიდებული, ალბათ ცუდია ადამიანი ზოგადად გააღმერთო, ვინც არ უნდა იყოს ეს, მაგრამ ძალიან დამოკიდებული ვიყავი მასზე. სულ ერთად ვიყავით, ყველგან ერთად ვიყავით, სადმე წასასვლელი თუ იყო, ყველგან ერთად დავდიოდით საერთოდ და უცებ როცა არ ელოდები, ხდება შენ ცხოვრებაში ისეთი რაღაც, რაც ატრიალებს, აბრუნებს შენ ცხოვრებას თავდაყირა. ეს ძალიან რთულიც არ არის სიტყვა, რომელიც აღწერს ამ ყველაფერს. არავისთან არ მაქვს არანაირი პრეტენზია. ვისაც არ გამოუცდია, იმანა არ იცის ეს ადკივილია. როგორი მწარი მონატრება, ის სულის ტკივილამდე რომ გენატრებ ადამიანის, ზუსტად ისეთი გრძნობა არის. ზოგადად არ გვეგონა ჩვენს ცხოვრებაში თუ დაგებოდა ესეთი მსგავსი პერიოდი, მაგრამ სამწუხაროდ დადგა ბევრჯერ მქონია ჩემს თავში ბრძოლა, ესე ვთქვათ, ღმერთთან. მე ძალიან ნაწყენი, გაფრაზებული, გაუგებარი ვიყავი, რატო მე, რატო ნიკა, რატო გააკეთა ეგეთი რაღაც, რატო დაუშვა რომ მომხდარიყო ესეთი რაღაც. კი, აღარ ჩავი, აღარ მოცვია. ფრჩხილს წითელი მისვია. სახესაც ვიწესრიგებ. მიუხედავად ყველაფრისა, იმიტომ რომ მე მყავს 2 შვილი. მახსოვს ნიკუშას დაღუპვიდან ალბათ 1 წელი იქნებოდა გასული. ბავშვები შეძრნენ კარადაში და რაც კი შავი მქონდა, თეთრი ფრჩხილის ლაქით მოხატეს. და ისე მოხდება, ვერც ამოვაცალე ის ლაქები, იმიტომ რომ 1-2 კი არ ქონა, თითქმის, რავი, ყვავილები და რაღაცები ხატა ყველაფერს და მომიწია, ესე ვთქვათ, არა შავის, მაგრამ ლურჯი, მუქი ლურჯის ჩაცმა. იმდენად დარწმუნებული იყვნენ ბავშვები, რომ მეც მივხვდი, რომ ეს შავის ტარება ზოგადად და სახის ხოკვა არაფერს არ ცვლის. არ დაგიბრუნდება, არ დამიბრუნდება ის ადამიანი ჩემს ცხოვრებაში, რაც არ უნდა. სახე ვიხოკო, ვიტირო, შავი ვატარო, თავზე შავი დავიფარო, ან რამე ეგეთი.
მე ვარ ადამიანი რომელიც ესე საზოგადოდ ვერ გამოხატავს თავის ემოციას მithumetes ასეთ ტკივილს მე არ შემიძლია ხმამაღა ტირილი ვინმეს დასანახად სასაფლაოზე თავის რტყმა და ძალით შემლების გადმოყრან არ შემიძლია მე ვარ ადამიანი რომელიც ჩუმად თავის გულში იკელავს ყველაფერს პირველ რიგში იმიტომ რომ ბავშვებმა დაინახონ და დამინახონ უცნური თუ რა ქვია მდგომარეობას არ ვიცი როცა თითქმის გადალახული არა მას ვერასდროს გადალახავ მაგრამ თითქმის გადალახული მქონდა ეს პერიოდი და მეუბა ბავშვი ნუცა რომელმაც ბოდიში რომელმაც ყველაფერი არ ვიცი ნიკას ხო ვერ მეგუებოდი ანუ ვერანაირად და ნუცას შემდეგ უკვე საერთოდ გამანადგურა არც ერთი დღე არ ყოფილა შემსუბუქებული ესე რომ ვთქვათ ჩემს ცხოვრებაში ყველაზე მეტად გამიჭირდა საოპერაციოს კართან რომ ვიდექი ძალიან ბევრი ხალხი მყავდა გვერდით მაგრამ მაინც მარტო ვიყავი იმიტომ რომ არ მყავდა ჩემი ტკივილის გამზიარებელი და მაშინ გაუბრაზდი ალბათ უფრო სწორი სიტყვა იქნებოდა ნიკაზე რომ რატო დამტოვე ასეთ მდგომარეობაში მარტო არასოდეს არ დამოვიწყდება ის გრძნობა რეანიმაციიდან რო გამოვიდა ექიმი ხელთათმანებით თეთრი ხელთათმანებით წითელი შეფერილობით სისხლიანი ხელთათმანებით და მითხრა რომ გული გაუჩერდა მე მაშინ იმ წამს დავამთავრე საერთოდ ყველანაირი ალბათ ემოციის გამოხატვა იმ წამში ჩავდიე საერთოდ ყველა ემოცია რაც კი გამაჩნდა ტკივილიც საერთოდ ყველაფერი მე იმ დღის მერე არ მიტირია ფიზიკურად ვერ ტიროდი არც ნუცა მინახავს სასახლეში ესე ვთქვათ პანაშვიდების პერიოდში ვერ შევდიოდი იმ ოთახში სადაც ნუცა იყო იმიტომ რომ რამდენჯერაც შევედი იმდენჯერ ცუდად გავხდი არ შემეძლო ძალიან ვცდილობდი თავი შემეკავებინა მაგრამ არ გამომდიოდა ნუცას დახუპის დღიდან მე შავი არ ჩამიცავს არ მიტარებია იმიტომ რომ სულ მეუბნებოდა დედიკო წითელი გამოვხდა გიყიდოში შენ წითელი პომადა უნდა წაისვაო რატო დადიხაროს მოუწეს იგებელი ესე ვთქვათ ბაღში რომ მივდივარ მშობლებიო ისეთი ლამაზად გამოპრანჭულებიო მეც მინდა რომ შენც ეგეთი მომაკითხო მეუბნებოდა ხოლმე და არ ჩამიწევს საერთოდ შავი ალბათ ძალიან ბევრმა ადამიანმა შეიცხადა ესე ვთქვათ ჩემი ეს ნაბიჯი თუ მდგომარეობა რატომ ბავშვი დაიღუპა ქმარი დაიღუპა და ის დადის ფერადი ტანსაცმლით
მაგრამ ასე ვთქვათ, ვეღარ მოусმინე ვეღარავის აზრს, აღარ მაინტერესოს აღარავის აზრი, არავინ არ იცის, ვისაც არ გამოუცდია ესეთი ტკივილი, თქვენ არ იცით რა არის სულის ტკივილამდე მონატრება. მით უმეტეს მე როცა ორი ესეთი ადამიანი, რომელიც შენს ცხოვრებაში შემოიჭრა და მე გაქრა, სად გაქრა შენც არ იცი. ახლაც ძალიან გაბრაზებული ვარ ღმერთზე. ვერც ტაძარში ვერ მივდივარ. არ შემიძლია არც მოძღვართან საუბარი. არ შემიძლია. და ვიცი ახლა რომ ბევრი აზრი წამოვა რომ ტაძარში უნდა მიხვიდე, დამშვიდდები, უნდა ისაუბრო მოძღვარს, დაგამშვიდებს, ცოტა შვებას იგრძნობ. ვიცი არ შემიძლია უბრალოდ. ალბათ ასეც დრო სჭირდება. მე დამრჩა ერთი შვილი, ადრეა, რომელიც არის 5 წლის. არ მაძლევს იმის უფლებას თუნდაც მოწყენილი ვიყო. სასაფლაოზე მისვლა რაც დრო გადის თანდათან მიჭირს. არ მინდა იქ მისვლა, მაგრამ იძულებული ვარ მივიდე. რამდენჯერაც სასაფლაოზე წავედი, ერთადერთი სიტყვა და წინადადება ანდრეასგან იყო ის, დედა იცოდე იქ არ იტირო, თორემ მე აქ აღარასოდეს აღარ ამოვალ. სულ ვიკეთებ ხოლმე სათვალეს, იმიტომ რომ ვიცით თავს ვერ შემიკავებ იქ რომ ავალ. მიხვდა მე ბავშვი ატომაც ვიკეთებდი სათვალეს. და მომხსნა ერთ-ერთ ასვლის დროს. მომხსნა სათვალე შენ იტირებო და მაგით გიკეთია სათვალე რომ მე არ დავინახო და მომხსნა სათვალე. არც ღამე მატირებს რომ დაუშვათ დაიძინოს და მე ვიტირვან დავიცანო, არა, იმიტომ რომ ხდება ან სულ სახეზე მისვავს ხოლმე ხელს ან რაღაცა რომ მიხვდეს ტირი არ ტირი იმდენად ვიცი თვითონაც თავისთვისაც ძალიან ძნელია ეს კი 5 წელს არის, მაგრამ ყველაფერი იდეალურად ახსოვს, ყველაფერს ძალიან კარგად ხდება. იმდენად ძლიერია, მე არ ვარ ეგეთი ძლიერი, იმდენად ძლიერია, ცდილობს რომ ჩემთან არ ახსენოს არც ნუცა და არც ნიკა, იმიტომ რომ იცის რომ ძალიან ტკივა მე ეს არ დაუსვამს კითხვას საერთოდ ნუცაზე. უბრალოდ როცა ძალიან ენატრება ხოლმე თავს ვეღარ იკავებს და მეუბნება ხოლმე დედიკო ნუცა ძალიან მენატრება, ვერ ვისვენებ ნუცა ნახვამით და მე ჩუნდება, იმიტომ რომ მე არ მაქვს სიტყვები, არ მაქვს წინადადება, რითი შეიძლება ავუხსნა, დავამშვიდო, ან რამე მსგავსი. აქედან გამომდინარე ჩემმა ჩაცმულობამ, მოწესრიგებამ და ასე შემდეგ ბევრი ასე ვთქვათ ლაპარაკი გამოიწვია, რომ ვირა კარგად ყოფილა სალომე, რა კარგად გამოიყურება, რა კარგად არის. მაგრამ ეს არ იყო, ასე ვთქვათ, კეთილი კომენტარები. არავის არ გისურვებთ აი ასეთი მძიმე ჯვრის ტარებას ცხოვრებაში. მე ვარ 32 წლის, 28 წლის ვიყავი, ნიკუშა რო დავკარგე. არ ვარ დიდი, არც მაშინ არ ვიყავი დიდი, არ ვარ მზად, არ ვიყავი მზად ასეთი მძიმე ჯვარის ტარებისთვის მთელი ცხოვრება.
ძალიან დაკარგული ვარ. არ ვიცი, ალბათ ვერასოდეს ვიპოვი ჩემს თავს. ცხოვრებაში ესე მგონია. ბევრი დღეები იქნება, ალბათ ისეთი, რომ სულის ტკივილამდე მომენატრებიან ორივე. ერთი რაღაც მინდა რომ თქვა, ვინც ჩემს მდგომარეობაში ხართ, ან ვინც გაიარეთ. ერთს გეტყვით, რომ ფრაზა, რომელიც გაცვეთილია, ესე რომ ვთქვათ, რომ დრო შეგაჩვევს და რაღაც ეგეთი არა. ვერც ტკივილს ვერ შეგიმსუბუქებს, უბრალოდ იძულებით გაჩვევს, იცოცხლო. ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რაც გადასატანი მქონდა, იმ წუთებში გადავიტანე ნიკუშას შემთხვევაშიც და ნუცას შემთხვევაშიც. და თუ გადავრჩი, ესე იგი, ასე იყო საჭირო. და უნდა გააგრძელო ცხოვრება, უნდა გავაგრძელო ცხოვრება. არავინ არ იცის საერთოდ, არავინ ჩემი თავის გარდა. როცა მარტო ვრჩები, მე რა ეტაპს გავდივარ. ყველასთვის ვარ მხიარული სალომე. ყველას დასანახად ვარ მხიარული. მაგრამ მარტო როცა ვრჩები, სათქრება ეს სალომე არც მე არ ვიცი. რადიკალურად ვცდილობ არც ფოტოები ვნახო, არც ნიკას სიმღერებს მოვუსმინო. აღარ მინდა მოსმენა და ხანდახან ვამბობ, რომ ვიცი, რომ ბრაზდება ისეხე ჩემზე, რომ არ ვუსმენ. აღარ მინდა ნახვა მისი სურათების თქო, მაგრამ არ შემიძლია. ვერ ვუსმენ მის ხმას, ვერ ვუყურებ მის ფოტოებს, იმიტომ რომ უარესად მხდის. და ერთი რაღაცის თქმა მინდა, რომ იმ ხალხთან, ვისაც ესეთი ტრაგედია არ აქვს გადატანილი და ღმერთმა გაშოროთ მსგავსი ტრაგედია. იტყვით ისეთ რაღაცას, ისედაც გულმკვდარ ადამიანებს, გვეტყვით ისეთ რაღაცას, რომელიც გვანანებინებს თუნდაც იმ ფერად იტანის ამოსის ტარებას. გვაგრძნობინებთ თავს დამნაშავედ იმაში, რომ ვერ მოუკვდით ჩვენც მათთან ერთად. ჩვენნაირად არავის არ სტკივა, ვინც ჩემს მდგომარეობაშია. ასე რომ გაუფრთხილდით ერთმანეთს. ვისაც გყავთ მეუღლე, შვილი, შეყვარებული, ეცადეთ ყოველი წუთი გამოიყენოთ, ყოველი წამით ისიამოვნოთ და ყოველი შეგრძნებით იცოცხლოთ, იმიტომ რომ არავინ არ ვიცით ხვალ ზეგ რა დღე იქნება. მე მყავს ძალიან კარგი ადამიანები გვერდით. ჩემი მეგობრები რომ არა, მე ალბათ რა ვიცი, საწოლიდან ვერ ავდგებოდი. და მათ მინდა ძალიან დიდი მადლობა ვუთხრა. შეიძლება ვერ ვკითხულობ, ხშირად ვერ ვნახულობ, ვერ გამოვხატავ ეს ემოციებს, მაგრამ იცოდეთ, რომ ძალიან მიყვარხართ და ძალიან გაფასებთ. და მადლობა, რომ ჩემს გვერდით ხართ. ყველა მძიმე მომენტში და ყველა მძიმე ეტაპზე. მე ვარ ზოგადად ისეთი გოგო, რომელსაც ძალიან ბევრი ძმაკაცი ყავს და ამანაც გამოიწვია ძალიან ბევრი მითქმა-მოთქმა, რომ სალომეს შეყვარებული ყოლია, სალომეს სხვასთან დაუწყია ურთიერთობა, მაგრამ არანაირად აღარ ვაქცევ ამას ყურადღებას. ამით იმის თქმა მინდა, რომ
ჩემს ცხოვრებაში სულ აი სკოლის პერიოდიდან რომ ვიხსენებ, სულ ბიჭებთან მქონდა ურთიერთობა, სულ მეტად უფრო ბიჭებთან მეგობრობდი და რა თქმა უნდა გამოიწვია ლაპარაკი ვიღაცასთან დაიმინახა და მეგობართან ფოტოებს დავდებ ბიჭებთან ერთად, შევს მეგობრებთან ერთად და თავი შეიკავე ფოტოების დადებისგან, თორე იტყვიან რაღაცებს, მოსდებენ კუდებს ხო იცი და გულს გატკენენ. ბიჭი გეზრდება და რაღაც არასწორად მივა ანდრეამდე, რაღაცას არასწორად ეტყვიან და გული გეტკინება და მსგავსი კომენტარები. მე ჩემს შვილს ისევ ვზრდი, რომ დედის პატივისცემა იცოდეს პირველ რიგში და მერე გოგოს პატივისცემა. თუ ბიჭმა იცის დედის პატივისცემა, შესაბამისად გოგოს პატივისცემაც იცის. მთავარია ბავშვი გაზარდოს სწორად, აღეზარდოს სწორად. ჩემი პასუხი ყოველთვის აი ესეთ მსგავს კომენტარებზე არის ერთი. მე ჩემს შვილს ვზრდი ისე და ჩემს შვილს ვუყარვარ ისე, რომ მსგავს რაღაცებს, რომ აი დედას ვიღაც ყავს, მაგის გამო მე გულს ის არ მატკენს. ანდრიამ, რა ვიცი, ისე კარგად ერთობა ხოლმე ჩემს მეგობრებთან, სადაც დავდივარ, თითქმის ყველგან დამყავს, სადაც უბრალოდ არ შეიძლება დასაკი შეზღუდვა, ისეთ ადგილებში ვერ დამყავს ხოლმე, თორე რავი, არ მახსენდება არც ერთი სადმე გასვლა მეგობრებთან ერთად, რომ არ წამიყვანა. იმიტომ რომ ძალიან კარგად გრძნობს თავს, ძალიან კარგად ერთობა თამაშობს და ესე ვთქვათ, მეცოდება ხოლმე დასატოვებლად, იმიტომ რომ ჩემს მეტი არავინ ყავს, მე მის მეტი არავინ არ მყავს. ხო, ამიტომ თავი შეიკავეთ მსგავსი ლაპარაკისგან. მე პირადად ცხოვრებაში გულის ტკენა არ მაკლია და ჩემს მდგომარეობაში მყოფ ადამიანებს და ძალიან გთხოვთ დაგვეცადეთ ცხოვრება, თუ ამას ცხოვრება ქვია, რომ დარჩენილი დრო რაც გვაქვს გავიღიმოთ. მადლობა მოსმენისთვის. როგორც თქვი, ესეთი ტიპის ვიდეო არც ვერ ჩამიწერია, პირველად წერ და არ ვიცი, რამდენად სწორად ვისაუბრე, რამდენად სწორად დავალაგე აზრები, რამდენად გასაგებად ავხსენი. მაპატით ემოციებისთვის და მადლობა კიდევ ერთხელ.